აი ახლა ჩვენ განათლების სისტემაზე ვსაუბრობთ, ქალბატონო, მანანა და განათლება მარტო უნივერსიტეტებიდან ხო არ ხდება, ეს განათლება მოდის ჯერ მოდის სკოლებიდან, ხო? მანამდე საბავშვო ბაღებში ელემენტარულ უნარებზე არის საუბარი და რაღაცა გარკვეულწილად ამაზე არის და ახლა ესე იგი წარმოგიდგენიათ რა ხდება. ახლა მე მინდა ერთი სკანდალური ინფორმაცია მივაწოდო საზოგადოებას, რომელიც შეიძლება ბევრისთვის უცნობია. ახლა მაკდონალდში თქვენც დაყავთ ბავშვები, მეც დამყავს და ნუ ბავშვებისთვის არის რაღაცა სასურველი ეს რომ ითხოვენ ახლა და რომ აი მაკდონალდში სიარო. ესე იგი გაუგონარი რაღაცა ხდება ახლა. ესე იგი ყველა აი ამ ტრანსგენდერებში ბის აგრეთვე სექსუალური უმცირესობების და სოდომიზმის სოდომიზმის პროპაგანდაში ჩადგა ჩვენი ეს ბატონი ჭონიაც, რომელიც აქამდე ნაცმოძრაობას უჭერდა მხარს და ეყლა უკვე აი ამ გეიებს, რა ქვია, გეი აქტივისტების მხარეს დადგა და გეი აქტივისტის გახდა, აგერ დავინახეთ ჩვენ. მაკდონალდში ჰეპი მილის მენიუში სასაჩუქრედ გამოჩნდა წიგნი, რომელშიც მუსიკოს ელტონ ჯონის ცხოვრების შესახებ წერია. რამდენიმე გვერდიან წიგნში გადმოცემულია მუსიკოსისა და მისი სამოქალაქო პარტნიორის დევიდ ფერნიშის სასიყვარულო ურთიერთობის შესახებ. ავტორი მკითხველს მოუწოდებს, რომ წაკითხვის შემდეგ წიგნი სხვა სად გადასცეს და ამით სიცოცხლე აჩუქოს მკითხველს. ნომერ პირველი სათამაშო იგი წერია. წიგნი, ნომერ პირველი სათამაშო თუ ნომერ მეორე. რა უნდა აერჩიოთ? ბავშვებისთვის არის ეს რამე. ხო, ბავშვი შეიძლება ჩაგუთხოთ და ელტონი გახდა სუპერვარსკვლავი, რომელიც მილიონობით ადამიანს უყვარდა. მაგრამ როგორც კი შოუ სრულდებოდა, თავს საშინლად მარტოსულად გრძნობდა. დაქორწინდა და მეუღლესთან, დევიდთან და ორ ვაჟთან ერთად შექმნა ოჯახი, რომელზეც ყოველთვის ოცნებობდა. არ ვიცი, აი რა უნდა თქვა ხალხო. უკვე ესე იგი, ტელევიზორთან დაждდომა უკვე საშიშია. უკვე ესე იგი, მაკდონალდში ბავშვთან ერთად რო წახვიდე, ეხა მე პირადად მაკდონალდში ზიცა აი ბავშვი მიმყავს ხოლმე, ნუ ითხოვს, ეხა რო იყოს ჩემი სურვილი საერთოდ არ წავიდოდი, მაგრამ ნუ ეხლა ბავშვი ხო არის მასვის და მერე კიდე ეხა ეს პროცესები მარტო ჩვენთან არ არის დაწყებული სამწუხაროდ. უარესი პრობლემა, უარესი სიტუაცია უკრაინაში, სადაც უკვე საბავშვო ბაღებში შევიდა ეს LGBT კარტელები. 2019 აპრილს უკრაინის მთავრობამ ამერიკულ არასამთავრობო ფონდთან The Arcus Foundation-თან თანამშრომლობით ხელი მოაწერა მემორანდუმს სკოლანდელი სასკოლო და უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულებების სასწავლო პროცესში LGBT სწავლების მეთოდების დანერგვის შესახებ. ამის შესახებ სხვადასხვა უცხოური, ასევე უკრაინული მედია საშუალებები აქვეყნებენ ოფიციალურ დოკუმენტს, სადაც უკრაინის განათლებისა და მეცნიერების სამინისტრომ ხელი მოაწერა. ტექსტში აღნიშნულია, რომ პროექტის მიზანია შეიქმნას სასწავლო სივრცე, გენდერული სტერეოტიპებისა და დისკრიმინაციისგან თავისუფალი. ამ მიზნით 2023, 2024 და 2025 სასწავლო წლებში ფონდი არკუსი იღებს ვალდებულებას პროექტში ჩართოს 500 სკოლანდელი აღზრდის დაწესებულება და 500 საშუალო სკოლა. აღნიშნული ითვალისწინებს სათამაშო კომპლექსების, საგანმანათლებლო და მეთოდური ლიტერატურისა და საგანმანათლებლო და ვიზუალური მასალების უსასყიდლოდ მიწოდებას. გარდა ამისა, შეერთებული შტატების ფონდი იღებს ვალდებულებას 2023, 2024 და 2025 სასწავლო წლებში მიეწოდოს შესაბამისი გენდერული ლიტერატურა უკრაინის ტერიტორიაზე სახელმწიფო და მუნიციპალური საკუთრების ყველა სკოლის ყველა პირველ კლასს. ფონდი არკუსი მზად არის მოამზადოს მასწავლებელთან განათლების რეგიონული კოორდინატორები და ტრენერები, რომლებიც ასწავლიან პირველ კლასელებს 2023, 2024 და 2025 სასწავლო წლებში. განათლების სამინისტრო იღებს ვალდებულებას ხელი შეუწყოს ამ თანამშრომლობის მუშაობას უკრაინის ტერიტორიაზე, უკრაინის საგანმანათლებლო სისტემაში, სისტემური ცვლილებების უზრუნველსაყოფად. ფონდი არკუსი იღებს ვალდებულებას დაიწყოს გენდერულად მგრძნობიარე LGBT განათლების მოდულების და სპეციალური კურსების განხორციელება უმაღლესი სასწავლებლების მასწავლებელთა საგანმანათლებლო ტრენინგ პროგრამებში და სკოლანდელი და დაწყებითი სკოლების მასწავლებლების მოწინავე სასკოლო პროგრამებში. მემორანდუმში ნათქვამია, რომ ორივე მხარის საერთო განზრახვა ეტაპობრივად გააფართოვონ ამ მოდულების განხორციელება მთელი ეროვნული მასშტაბის მისაღწევად. ცნობისთვის, Arcus Foundation-ი არის საერთაშორისო ფონდი, რომელიც ეძღვნება LGBT უფლებების მხარდაჭერას და მათ დაცვას. ფონდის მისია უზრუნველყოს LGBT ადამიანები და მოხდეს მათი საზოგადოებაში რეგენერაცია. ფონდის დამფუძნებელია ამერიკელი მილიარდელი ჯონ სტრაიკერი. ცოტა ხნით ადრე კი გრადაში დარეგისტრირდა კანონ პროექტი ერთსქესიანთა პარტნიორობის შესახებ. აი ხა ხედავთ თქვენ რა სიტუაცია უკრაინაში, ქვეყანა რომელსაც უფლისკენ უნდა ისტრაფოდეს, ომში არიან და ღმერთს ხოვდეს შემწეობას, ესენი ადგნენ აგერ და დაიწყეს პროცესები იქითკენ, რომ პირიქით ესე იგი
ბაღებში შეიტანეს ეს სოდომია. Მაგრამ ეს საიდან მოდის ყველაფერი? Იგივე McDonald's-ი, რომელიც არის ამერიკული კომპანია, McDonald's-ში ეს Elton John-ის აყვანა სხვა მიმართულებით, ეხა Elton John-ის კი ბატონო კარგი მუსიკოსია და მის მუსიკას უსმენენ, მაგრამ მისი პირადი ცხოვრება რატო გამოგაქვს შენ? Აი, მე მინდა ამ ჭყონიას უნდა მივმართო რა. Იმ დღეს მისმა შვილმა მოაწყო სვათაშორის ჩვენება, სადაც ესე იგი კაცები იყვნენ სასქესო ფორმები ედოთ თავზე. გათხოვდი ბატონო, ისა რა ქვია ჩემო? გათხოვდი და ბოლო-ბოლო რა უბედურება, თუ ძალიან გინდა გამოდი, აი კალგოტკები ჩაიცვი და შენი შვილის იმაზე რა ქვია მოდები ჩვენებაზე გამოდი. ბატონო თებო, თუ გინდათ ასე გათხოვება, გათხოვდით. აი ერთ-ერთ ჩვენებას მოაწყობს აი Mercedes-ის ჩვენება ქონდა თქვენ შვილს და თქვენ კალგოტკიანი გამოხვიდით და იპოზიორდით რა გინდათ ამ ბავშვებისგან, რა გინდათ, ვერ გავიგე. Elton John-ი შეიძლება კი ბატონო აჩვენო იმ მიმართულებით რომ როგორი კარგი მუსიკოსია. ის საყვარელი რო ყავს კაცი, ამაზე პატარა ბავშვებს რატო უნდა ექონდეს? რატო უნდა ჩაუნერგო თავში? შხამად შეგერგება შე თითეული აი ეს ცენტი რომელიც შემოდის შენს აგარიზე. Da ბოლო-ბოლო ქვეყანა ხელისუფლებასაც მიმართავ რომ მიიღო ზომები, მაგრამ რა უნდა ქნას ამ ხელისუფლებამ, როგორც ამერიკის პრეზიდენტი აგერ გამოდის და ტრანსგენდერებს მიმართავს რომ თქვენო უფლებები ილახება, თქვენს გვერდით თავარო და რა ვიცი, ტრანსგენდერები ჩვენი ერის სიამაყეაო და მეტი რაღა უნდა თქვას? ეს ამერიკა არის სოდომ გომორის და ჩვენ რო ვლაპარაკობ დასავლეთისკენ მივდივართ, საიტკები სოდომ გომორისკენ მივდივართ ბოლო-ბოლო? რა გვინდა ჩვენ ამ სოდომ გომორთან? ამერიკის პრეზიდენტმა ჯო ბაიდენმა თეთრ სახლში ლგბტ თემის წარმომადგენლებს უმასპინძლა. ღონისძიება პრაიდისთვის აღსანიშნავად გაიმართა. საკუთარ მიმართვაში პრეზიდენტმა გააკრიტიკა ის ოპონენტები, რომელთა მიერ ინიცირებული კანონებიც ბაიდენის განმარტებით ლგბტ თემის წევრთა უფლებებს არღვევს, კერძოდ კი ტრანსგენდერი ახალგაზრდების წინააღმდეგაა მიმართული. შეგახსენებთ, რომ ზოგიერთ შტატში, სადაც უმრავლესობაში რესპუბლიკელები არიან, სკოლებში დაწყებით კლასებში მასწავლებლებს აკრძალული აქვთ გენდერთან დაკავშირებული და სექსუალური განათლების საკითხების განხილვა. ჩვენ უნდა ვიმოქმედოთ როგორც წერმა. ჩვენ უნდა შევეწინააღმდეგოთ ასობით უგულო ცინიკურ კანონპროექტსა და კანონს, რომლებიც მიიღეს ცალკეულ შტატებში და რომლებიც მიმართულია ტრანსგენდერი ბავშვების წინააღმდეგ, რომლებიც საშინლად აფრთხობს ოჯახებს და ექიმების კრიმინალიზაციას ახდენს. ეს კანონები წარმოადგენს თავდასხმას იმ ძირითად ღირებულებებსა და თავისუფლებებზე, რომელიც ჩვენ გვაქვს როგორც ამერიკელებს. ეს არ არის გაზუიადებული ნათქვამი, ეს ფაქტია. საუბარი მაქვს უფლებაზე, იყო ვინც ხარ, უფლებაზე თავად მიიღო გადაწყვეტილება საკუთარი ჯანმრთელობის შესახებ, უფლებაზე აღზარდო ბავშვები. არ ვიცი, აი კატასტროფა ხალბატონო ბანანა, ეხლა ვხედავთ რომ ესე იგი პატარა ბავშვებს უბიძგებენ რომ რაღაცა ჩაისუნთქოს ის ნექტარი, ის რომელიც არის აღწილების, რომელიც არის გარყვნილების და ამას აკეთებს კოკა-კოლა და აგერ კიდე ამერიკის პრეზიდენტი აგანცხადებს აკეთებს.